Dreamland Oasis ჩაქვი პრემიუმ კლასის დასასვენებელი და საცხოვრებელი კომპლექსია, რომელიც დაბა ჩაქვში, შავი ზღვის პირველ სანაპირო ზონაში მდებარეობს. კომპლექსს გამორჩეული ინფრასტრუქტურა აქვს, ამასთან Dreamland Oasis ჩაქვი თითქმის სრულად გარშემორტყმულია სიმწონით და რეკრეაციული ზონებით. კომპლექსის სასტუმროს ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტი დამსვენებელი სტუმრობს. წლებაძელი სეზონიც უკვე ოფიციალურად გაიხსნა და ცხადია Dreamland Oasis-ში სტუმრებს გამორჩეული სამზადისით ელოდებიან. როგორია მიმდინარე ზაფხულის სეზონის პროგნოზები, რა სიახლეები აქვს კომპანიას, თემაზე საუბარს მამისა ვარშავომიძესთან, სასტუმრო Dreamland Oasis-ის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილესთან ერთად ვაგრძელებთ. მამისა, მოგესალმებით და მადლობა თქვენი სტუმრობისთვის. ძალიან გვხარია თქვენი ქალების ნარატივში გაერთიანებით. მოგესალმებით, მადლობა დაპატიჟებისთვის. მიესალმებით თქვენს მაყურებელს. უპირველესად დავიწყოთ სეზონის გახსნით. ახლა ყველაზე აქტუალური თემა სწორედ ეს არის. 15 ივნის გაიხსნა ოფიციალურად, რა იყო ის ღონისძიებები, რაც გახსნასთან ერთად დაიგეგმა ადგილზე. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და მადლობა ამ თემის გაშუქებისთვის, რადგან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მომავალი დამსვენებლებისთვის თუ მაცხოვრებლებისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია, რომ ჩვენ ოფიციალურად უკვე გრანდიოზული ღონისძიებით გავხსენით სეზონი. 15 ივნის ჰქონდა ღონისძიება, რომელიც გათვლილი იყო ყველა ტიპის მომხმარებელზე და ყველას ინტერესზე იყო მორგებული, როგორც ბავშვებისთვის იყო გასართობ პროგრამა, ასევე იყო შოუ პროგრამა და სპორტული აქტივობები სხვა და ინტერესებული სტუმრებისთვის და ვფიქრობ ძალიან სასიამოვნოდ გაატარეს ჩვენმა სტუმრებმა ამ ღონისძიებაზე დრო და გვინდა, რომ ეს ყოფილიყო მესიჯი, რომ ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ ყველა დამსვენებელს უმასპინძლოს. დარწმუნებული ვარ, Dreamland Oasis-ის ერთგული მომხმარებლები განსაკუთრებით ელოდებიან ხოლმე ამ თარიღს და ოფიციალური გახსნის ღონისძიებასაც მათ შორის. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ძალიან ბევრი ერთგული სტუმარი დაგვიბრუნდება ისევ და სიამოვნებით უმასპინძლებს მათ. როგორია წლევანდელი სეზონის მოლოდინები? ახლა რა ხდება ჩაქვში, რამდენ დაიწყო უკვე აქტივობა და რა მოლოდინები გაქვთ, რა პროგნოზების გაკეთება შეგვიძლია ამ დროისთვის? სეზონი შეგვიძლია ითქვას, რომ უკვე აქტიურად დაიწყო დამსვენებლებით და ვიზიტორებით, როგორც ქართველი, ასევე უცხოელები საკმაოდ დიდი რაოდენობით უკვე სტუმრობს და გვაქვს იმედი, რომ კიდევ უფრო აქტიური სეზონი იქნება. პანდემიის შემდეგ საკმაოდ არაპროგნოზირებადი განვითარება ჰქონდა ტურიზმის სფეროს და პანდემიას მოყვა სხვადასხვა მოვლენები, რომელმაც ასევე შეაფერხა, რაც ასევე იყო გამოწვევა ჩვენთვის მაგ მიმართულებით ძალიან აქტიურად დავიწყეთ აპარტსასტუმროს და აპარტამენტების გაქირავება, რაც ასევე ახალი მიმართულებაა ჩვენს კომპლექსში. თუმცა ახალი გუნდით და ახალი შემართებით ჩვენ წლევანდელ ზაფხულს ვცდილობთ, რომ განსაკუთრებული მომსახურება შევთავაზოთ იმ გამორჩეულ ინფრასტრუქტურაში, რაც ისედაც ძალიან დიდი ხანია გვაქვს ჩაქვში და გვინდა, რომ ის სერვისი, რასაც ქართველი დამსვენებლები და არა მარტო ქართველი ეძებენ საზღვარგარეთ, შევქმნათ და შევთავაზოთ საქართველოში და აჭარაში და იმედი გვაქვს, რომ ამას გრძელვადიან პერსპექტივაში, შეიძლება წელს არ იყოს ეს ის, რასაც ველოდებით, მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან დიდი სურვილი გვაქვს და ამბიცია, რომ ეს ყველაფერი განხორციელოთ. რომელი თვე არის ყველაზე დატვირთული ამ წელსარი ჩაშნების შედეგებით, როდის ველოდებით ყველაზე აქტიურ მიმოსვლას და გასულ წელს თუ შევადარებთ, თუ იგრძნობა ანალოგიური მაჩვენებელი ან შედარებით ზრდა? გასულ წელთან შედარებით უკვე იგრძნობა ზრდა და რა თქმა უნდა ზაფხული და აჭარაში ტურისტული სეზონი არც თუ ისე გრძელი პერიოდია, ამიტომ ყველაზე აქტიურ პერიოდად მაინც ივლისი აგვისტო ითვლება. ასევე გვაქვს ძალიან დატვირთული სექტემბერი და ოქტომბრის თვე და გვინდა ასევე ხაზი გაუსვათ იმას, რომ ძალიან აქტიურად გვინდა შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს ჩვენი ინფრასტრუქტურა თავისი დაუვიწყარი საქორწინო ღონისძიებებისთვის თუ სხვა ღონისძიებების დაწეულებების დასაგეგმად, რადგან ნამდვილად გამორჩეული ბუნება და ინფრასტრუქტურაა იმისთვის, რომ საოცარი დღე და ემოცია მოიწყონ და ეს ყველაფერი აღბეჭდონ ფოტოზე, ვიდეოზე, რაც დღეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამისთვის ვცდილობთ, რომ იყოს დატვირთული როგორც ზაფხულის ცხელი სეზონი, ასევე
Aris zapuli sezonze, da tsxel sezonze, da tvirtva kartveli momkhvareblebiskan, aseve apartamentis mplobelebits, mat choris sheguizlia tamamat da siamaqit gitkhrat, ro zalyan bevri kartveli celebrity tu tsarmatebuli adamiani chventan plobs apartaments, ra chven zalyan gvakharebs da gvadzlebs imis imets, rom namdulat chveni obyekti ikneba bevristvis mimzidveli. Ra chekhba saertasho so business rasakurvelia zogadat regionis ganvitarebidan gamomdinare chventanats imata saertashorso turistebis raodenobam aseve chveni akhali gaqidobis gundis zalisxmevit da didi mondomebit amimartulebita zalyan aktivurad mushaobs da ukve gvaqs aktivurad ჯავშნები და უკვე ინფო ტურებს ვეძახით ჩვენ ამ სასტუმრო ბიზნესში საერთაშორისო კომპანიებიდან მოწვეული კომპანიები ათვალიერებენ ჩვენს ინფრასტრუქტურას რომ შემდეგ უკვე აქტიურად წარუდგინონ თავიანთ ტურისტებს ამ მიმართულებით ჩვენი გაყიდვების გუნდი ძალიან აქტიურად მუშაობს და ეს ნამდვილად უკვე ეკვეთება ჯავშნებსაც და სამომავლო გეგმებსაც. ძირითადად რომელი ქვეყნის სამსონებელი არის უფრო მეტად აქტიური და აი ეს აქტივობები რაზეც თქვენ საუბრობთ კომპანიები მათ შორის პოპულარიზაციის კუთხე ცირთად რომელი ქვეყნების მიმართულებით კეთდება ხოლმე სასტუმროს მხრით. ზოგადად მიყვებით იმ ტენდენციას, რასაც საქართველოს და აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი, მარკეტინგული გუნდი და მათი აქტივობები მოიაზრებს. ეს არის რა თქმა უნდა დსთ-ის ქვეყნები და დაინტერესებათ მათი მხრიდან ძალიან დიდია. ეს არის უკრაინა, ბელორუსია, რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ, თუმცა არის ხალხის ქვეყნები, რომელი მიმართულებითაც ძალიან დიდია ბაზარი, უფრო სწორედ ღია და დაინტერესება ძალიან დიდია და დიდია ასევე დაინტერესება თურქეთის თურქი ტურისტების მხრიდან და ამ მიმართულებით გვაქვს ძალიან აქტიური ჩართულობა როგორც საგამოფენო მონაწილეობებით, ასევე როგორც უკვე აღნიშნა თვითონ ტურისტული კომპანიების მოწვევით და დაინტერესებით. მომისა თქვენ საუბრობთ რომ ადგილობრივების წილიც იზრდება მუდმივად, მათ შორის აპარტამენტების ნაწილში, მათ შორის თასონების მიმართულებით, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე მინდა ვისაუბროთ. რამდენად იზრდება, ესე ვთქვათ, ქართული მომხმარებლის მოთხოვნა, მათ შორის სერვისის მიღების კუთხით, როგორ განვითარდა ამ მიმართულებით ქართული მომხმარებელი, რამდენად ხარჯულნარიანია მათ შორის და რამდენად აკეთებს აქცენტს და არჩევას იმ პრემიუმ სერვისზე, რასაც პირობითად სთავაზობს Dreamland Oasis.
დიდი მადლობა კითხვისთვის. შემთხვევას ასე მნიშვნელოვანია ეს როგორც ქართველისთვის და ძალიან დიდი სიამოვნებით საუბრობ ამ თემაზე, იმიტომ რომ ნამდვილად როგორც მოთხოვნა, ასევე სერვისის აღქმა და მომხმარებლის ხარისხი შეიძლება ცუდად ნათქვამია, მაგრამ მომხმარებლის ქცევა, მოთხოვნები, კი, ნამდვილად იცვლება და ეს პირდაპირ პროპორციულია რასაკვირველია ტურიზმის სფეროს განვითარებასთან. რა შეეხება ჩვენს ხელმისაწვდომობას, ჩვენ გვაქვს რამოდენიმე გვაქვს ამის ფუფუნება, რომ რამოდენიმე ვარიანტი შევთავაზოთ, ასე ვთქვათ, სტუმარს. ეს არის შედარებით უფრო ბიუჯეტური აპარტამენტი, რომელშიც სრულიად დახჭურვილი სამზარეულო, სარეცხვი მანქანა და ყველა ინფრასტრუქტურა დახვდება, რაც ოჯახს დასვენებისთვის ჭირდება, რასაც ადრე წლების წინ შეიძლება ქართველი ტურისტები ბინის თუ პატარა სხვა სასტუმროების არჩევანის შემთხვევაში აკეთებდნენ. ამის არჩევის საშუალებაც აქვს ჩვენს კომპლექსში და რასაკვირველია კლასიკური სასტუმროს სერვისის მიღების, რომელიც შედარებით ძვირია, თუმცა ამაზეც ნამდვილად ქართველი დამსვენებლის მხრიდან მოთხოვნა დიდია და ეს ყველაფერი ძალიან გვახარებს და გადახდის უნარიანობაც მათ შორის რასაკვირველია. თული შედარება დაწნებული არ, თუმცა საინტერესო როგორ განსხვავდება ქართველი და საერთაშორისო მომხმარებელი დამსვენებელი. რა არის ის თავარი, რაც მათ განასხვავებს, მათ შორის სერვისების მოთხოვნის კუთხით? რაზე აკეთებს აქცენტს ერთად ქართული მომხმარებელი, რაზე აკეთებს საერთაშორისო დამსვენებელი? თუ შეგვიძლია ამის გამოკვეთა. ნამდვილად რთული იქნება ამის კორექტულად, ასე ვთქვათ, შეფასების გაკეთება, თუმცა ქართველი მომხმარებლისთვის მნიშვნელოვანია მომსახურება, როგორც ყველასთვის, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ტურისტ ისთვისაც ასევე მნიშვნელოვანია. მათთვის უცხოელი ტურისტვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ენის ბარიერის არ ქონა და მომსახურების ხარისხის შენარჩუნება. ნამდვილად, რისი შეთავაზებაც ჩვენ გვაქვს ვალდებულებად, რომ შევთავაზოთ ისეთი თანამშრომლები, რომლებიც მათ მოთხოვნებს სულ მინიმუმ გაიგებენ და დააკმაყოფილებენ ისე, როგორც მათ სურთ. მომისა, თქვენ ახსენეთ, რომ სასტუმრო Dreamland Oasis აქვს შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, განთავსების შესაძლებლობა შესთავაზოს მომხმარებელს. ფასებზეც მინდა ვისაუბროთ, დაახლოებით როგორია ფასების ნაწილში სიტუაცია და ასევე თუ არის წელსრდა და როგორ ხდება რამდენად რთული გამოწვევა ფასების დაჭერა გამომდინარე იქიდან, რომ გარშემო ყველაფერი ცვირდება, ეს არის პროდუქცია, სერვისი, სხვა სერვისის ღირებულება, რამდენად არის ეს გამოწვევა? რასაკვირველია, ნამდვილად მტკივნეული თემაა ყველასთვის, რადგან ფასების ზრდა და დოლარის კურსი, რა თქმა უნდა, ყველაფერს აძვირებს. შესაბამისად, ჩვენთანაც ფასების ცვლილება გარდაუვალი პირობა იყო, პროცესია, ნამდვილად როგორც რესტორნების მიმართულებით კერძებზე, აი დღესაც მუდმივად ხსნით დამატებით რესტორნებს, გვაქვს როგორც აღნიშნეთ სხვადასხვა კონცეფციის რესტორნები და გვიწევს დიდი გამოწვევის წინაშე ყოფნა, რომ დავიჭიროთ ის მინიმალური მარჟა და ზღვარი იმისა, რომ იყოს პროდუქტი ხელმისაწვდომის სტუმრისთვის და მომხმარებლისთვის გაყიდვადი, არ წავიდეს კომპლექსიდან გარეთ და არ ისადილოს და ეს ფასის დაჭერა შეუძლოთ ისე, რომ არ აისახოს პროდუქციის ფასი მასზე იმდენად მკვეთრად, რამდენადაც რეალურად ბაზარზე იზრდება. რაც შეეხება ოთახების ფასებს, ასევე მანდაც მოგვიწია ცვლილებების შეტანა, თუმცა ნამდვილად გვაქვს ისეთი პაკეტები და შეთავაზებები სეზონის და არასეზონის განმავლობაში, რომელიც ხელმისაწვდომია ჩვენი მომხმარებლებისთვის. დაახლოებით რა პროცენტულ ცვლილებაზეა საუბარი, მაგალითად გასულწელთან შედარებით? მაქსიმუმ 10-15% ზრდა არის დაფიქსირებული. კი ბატონო, მამისა, კიდევ ერთხელ მინდა შევაჯამოთ, რა არის ის ინფრასტრუქტურა, რასაც Dreamland Oasis აერთიანებს და თქვენ შეფასებით, რა არის ის უპირატესობები, რაც გამოარჩევს სასტუმროს ბაზარზე, კონკურენტულ ბაზარზე? რეალურად აჭარა უკვე ყალიბდება ერთად კონკურენტულ ბაზრად ტურისტული სერვისების მიმართულებით. ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა არის რასაკვირველია ის ინფრასტრუქტურა და გარემო, რომელიც შექმნილია ჩვენს კომპლექსში. 9000-ზე მეტი ნარგავი
ხმელთაშუაზღვისთავი და საოცარი გარემოა ბუნებრივად პირველ ზორში ზღვის პირას. გარდა ამისა, გვაქვს ყველა ასაკისთვის მორგებული გასართობი პროგრამები, არ გვეხსენები აკვაპარკი, რომელიც ერთ-ერთი უნიკალურია რეგიონში და ნამდვილად ძალიან დიდი მოწონებით სარგებლობს როგორც ადგილობრივი ბათუმელი ტურისტების, მათ შეუძლიათ ერთჯერადი ვიზიტით შემოვიდნენ ჩვენთან და ისინი მონონ აკვაპარკის მომსახურებით, ასევე ტურისტებისთვისაც ძალიან მიმზიდველია, რადგან ჯერჯერობით რეგიონში ამ სიდიდის და მასშტაბის აკვაპარკი არ გვაქვს. ასევე მნიშვნელოვანია რესტორნების და კვების ობიექტების მრავალფეროვნება და განსხვავებული კონცეფციები გვაქვს: იტალიური რესტორანი, აზიური კონცეფციის კაფე, თევზის რესტორანი, რომელიც სულ მალე გაიხსნება და ძალიან საინტერესო კონცეფციით იქნება, ბიჩბარი, რომელიც ასევე დიდი მოწონებით სარგებლობს, საბავშვო ბაღიც კი, რომელიც გათვლილია ისეთი ოჯახებისთვის, რომელსაც ბავშვების დატოვება და დასვენების, ასე ვთქვათ, ბავშვების გარეშე დასვენების შესაძლებლობასაც აძლევს. ასევე არის აუზები და სანაპირო ზოლი, რომელიც გამრჩეულად მოწესრიგებულია და ვფიქრობ, რომ ნამდვილად ქმნის იმ მიმზიდველობას, რომელიც დასვენებისთვის აუცილებელია თითოეული სტუმრისთვის. დასვენების მიმართულების მიღმა, საცხოვრებო მიმართულებაზეც მინდა ვთქვათ რამდენიმე სიტყვა. აქ რა შეთავაზებები აქვთ ძირითადად მომხმარებლებს და ამ ეტაპზეც აქტიურად მიმდინარეობს გაყიდვების პროცესი? კი, ამ ეტაპზე აქტიურად მიმდინარეობს როგორც გაყიდვების პროცესი, დღეის მდგომარეობითაც უკვე მზა აპარტამენტები გვაქვს, რომელიც დღეისთვისაც ხელმისაწვდომია შესაძლებლად, ასევე მიმდინარეობს აქტიურად მშენებლობა. ორი კომპლექსი უკვე დასრულების ეტაპზეა და 2024 წლის მიწურულს უკვე დასრულდება, თუმცა მათი გაყიდვა ცხადია, ისევ აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს და კიდევ ორი მაღალი კორპუსის მშენებლობა იგეგმება შემდგომიდან. ამ მიმართულებით ნამდვილად აქტიურად შეგვიძლია მოვიწიოთ დაინტერესებული პირები, დავათვალიერებინოთ თვითონ ადგილზე კომპლექსით, აპარტამენტით და დარწმუნებული ვარ, რომ იქვე გადაწყვეტენ, რომ შეიძინონ აპარტამენტი ჩვენ. ჯამში რამდენი აპარტამენტი ამ დროისთვის? ამ დროისთვის 6-ას აპარტამენტს აერთიანებს უკვე მზა და გაყიდული აპარტამენტები, თუმცა საერთო ჯამში 1500-ზე მეტი აპარტამენტი იქნება ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე. კი ბატონო, მამისა, საუბრის ბოლოს მინდა კითხოთ თქვენს ისეთ გამოცდილებაზეც. ამ სფეროში რამდენი წელი არა ამ სფეროში ხართ და რა იყო იქამდე, სანამ იქნებოდა Dreamland Oasis ჩაქვი? ტურიზმის სფეროში ვარ მას შემდეგ, რაც დაამთავრე უნივერსიტეტი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი ფინანსების მიმართულებით, თუმცა ფინანსების მიმართულებით არ მიმუშავია. მაშინ პირველი საერთაშორისო ბრენდის სასტუმრო გაიხსნა 15 წლის წინ, სასტუმრო Sheraton Batumi. მას შემდეგ პრინციპში ამ სფეროში ვარ, თუმცა Sheraton Batumi შემდეგ იყო საერთაშორისო გამოცდილება, ვიყავი კვალიფიკაციის მაგისტრატურის ხარისხი მივიღე, ასე ვთქვათ, თურქეთში, ასევე მივიღე გამოცდილება იტალიაში და განათლება. შემდეგ უკვე დავბრუნდი საქართველოში, მუშაობდი როგორც სასტუმროს, ასევე აპარტამენტების მიმართულებით. აპარტამენტების მიმართულება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ბათუმიდან დაიწყო ეს ბუმი და ძალიან საინტერესო იყო ამ კონცეფციის შესწავლა ჩემთვის. შესაბამისად იყო Allianz Palace ძალიან საინტერესო პროექტი და გამოწვევა ჩემთვის, რამაც მომცა ბიძგი, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით კიდევ უფრო გამეღმავებინა ჩემი გამოცდილება და შემდეგ უკვე იყო Dreamland Oasis და ძალიან საინტერესო გამოწვევა, ასევე ძალიან დიდი პროექტია, ძალიან დიდი გეგმები აქვს ასევე დამფუძნებლებს და ვფიქრობ, რომ საინტერესო განვითარება იქნება ამ ყველაფერს. თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა. იმედია, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად გზავნიან პერსპექტივაში. ძალიან დიდი მადლობა, მამისა, უცებად მოვიკითხავთ იმ დაანონსებულ გეგმებს ამავლოდოთ, მათ შორის აპარტამენტების ნაწილში, მათ შორის ინფრასტრუქტურის ნაწილში, რაზეც ვისაუბრეთ უკვე. გადაცემის მიმდინარეობისას მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა თქვენ. და სწორედ წარმატებული სეზონი, რაც ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია. მადლობა უღრმესი მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ, მამისა. არშალომიძე, Dreamland Oasis-ის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე გვსტუმრობდა გადაცემაში.